როხას არ შევდივარ. არ შევდება და მანელ შევადა არ პირდა და უმანელი. მარტო ხოლოსა. მარტო აი ბავშვთან ერთად ვარი. მეუღლე აკა. მეუღლე სამწელში, 13 წელში გადამეცვალა. მე რაურის რაიონში ვიმუშავე 63 წლიდან თითქმის 90 წლამდეს. ბევრი ნაცნობი ყავ ნათესავები. მეუღლე ჩემი ოსი იყო ბორჟომის რაიონიდან. ახლა ჩემი მოყვარი ერთი ყავს ცოცხალი ორჯონიკიძეშია. მაგრამ ეგარა შუაშია. შიდა ცხინვაშიც ბევრი ნაცნობეგობარი ყავდა. ახლა ზოგი ცოცხალია, ზოგი არ არის. შვილები არიან ცოცხლები. თუ გაიგებენ ხოლმე მოხედავენ. არ გამაჩერებენ იზოლატორში, გამომიყვანებენ სად თავანთან და ერთხელა ამხანაგის იმაში წავედი, გასვენება იყო და მაშინ დამიჭირეს. სამჯიმას რო იყავი ვერ შეხვდე, მე რა ვიცი, ჩამი ჩასაფდე რა იყო. მაგ ტრაფარეთთან დამიჭირეს და იქა გადამიყვანეს, უთხარი დღესვე უნდა გამიშოთ მეთქი. ფულიო, ფული მაქვს მეთქი. მართაც ვორჩენ ყველაფერს, მაგრამ აქეთ გამუშვება ძნელი იყო. მე ეს პრეზიდენტი მოხდა მაგათი აქ გასვენებაში. ქალეთია სოფელი და იმ პრეზიდენტს მე შვილებმა უთხრეს, რომ ასე ასე მამაჩემის მეგობარი მოდიოდა დაიჭირეს. დარეკა მაგანა და დამაძინეს მაშინა და ჩამომიყვანეს გასვენებაში. მეორეთა ძროხა მოიგო იქითა. თუ არა დაღამდა უკვე, არ ჩამოვიდა ძროხა, ვიწოვით რომ ხბო მოიგო. მოდარჩენილი იყო ძროხას თუ არ შეჭამდა, გლები ბევრია, ტურები. ამ ხბოს მაინც შეჭამდნენ. მაგრამ გავედი და კიდე დაგვიჭირეს. ცხინვაში წაგვიყვანებენ, გვამთხილებენ, უღამოხვალთ, მაგრამ აბა რა გვექნა და ეხლა ვეღარ გადავალთ, იმიტომ რომ კიდე დაგვიჭერენ და ფულზე აღარ არის საქმე, მაგრამ შეიძლება ციხეც მოგცონ ახლა, მომცონ მე პირადად. იმიტომ რომ მესამეთ, მეოთხე თუ არ და მეხუთე თუ ჩამიდეს ხელში. მე რომ ვიდივარ ხოლმე ფულით, თუ გავაპირებ გადალახვას საზრუსამ, მერე ფული მიმაგ. მოდამიჭერენ ფული მაგ, ეთქვე ფული მაგ და გამომშვებენ, მაგრამ ბოლოს დაიჯერეს, რომ ხბოს თუ ნიყავით, წამოვიდა ერთ-ერთი ბესლენელი სამხედრო იყო, ცოტა ქართული ცოდა და ვითომ რომ დარწმუნებულიყო რომ ნამდვილად ხბოს თუ ნიყავით, წამოვიდა ძროხაც ნახეს და ხბოიდა მიიყვანეს ქალეთში. მე ჩვენებური გოგოა, ქალია გათხოვილი და იმასთან ისე შეიყვანეს ბოსელში, რომ იმანას ვერ გაიგო. მე გითხრეს, რომ ეხლაო იქაო რა გინდათო, თუ ზნაურში ვინმე ყავთო, აქ გაჩერდითო. როგორ არა ყავდა იქ ჩვენებური გოგო გათხოვილი, მივედით იმასთან იმღამეს. ვიყავით მე დები ყავს აქ, წნელში იქ წამოვედი და გადველი ძროხას ნახე, ხბოს ნახე, მადიყო. თორე თუ გავიგებ, აქეთ ხარ და არ მოხვალ მეწყინება. კარგად ხარ, შვიდობა ყოფილიყოს წელს.